ამჟამად კომუნისტური სამეურნეო ელიტა, რომელიც ეპოქალური ცვლილებების შესახებ ინფორმაციას ჩვეულებრივ მოკვდავებზე ადრეფხობდა, განსახემწიფოებრიობისათვის ემზადებოდა. Და ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებისაგან ფაბრიკა ქარხნებისა თუ სხვა მსხვილი ობიექტების სახით საკუთარ წილს ელოდა. Საქართველოს პირველ პრეზიდენტს კი ეროვნული ბურჟუაზიის, იგივე საშუალო ფენის შექმნა ჰქონდა განზრახული. Და ალბათ ამიტომ დარჩა ბოლომდე მის მხარეზე მოსახლეობის დაბალი ფენა, რომელიც სამწუხაროდ პოლიტიკური მოდის კანონმდებელი ვერასდროს ხდება. Ნაცუს იყო ესეთი ბრძანა ტანგაძის გამო ესეთი ინფორმაცია, რომ როდესაც ჩატარდა უზენაესობის არჩევნები და გამარჯვებულ მხარედ გამოცხადდა გვალომაგიდის პოლიტიკური ბლოკი, მართველი, ჯერ კიდე მართველი ხელისუფლება და კომუნისტური სახავს ხედულობაში მართველობა, მოულოდნელად შესთავაზეს, რომ ახალ ნაახალ წლებს აიღეთ ხელისუფლებაში, ხელისუფლება ხელში. და აი ბატონი ვიძინაულდა, რომ მაშინ ბატონმა ზეერნოთ ყოველ სასწრაფოდ უნდა აიღოთ ხელისუფლება ხელში, თორე ეს ქონება გადავა, მაგათ დაისაკუთრებენ ამ საქმეში. და შემდეგ უკვე ძალიან გაძნელდებაო ქვეყნის ეკონომიური საფუძვლის შექმნა. ამიტომ რის საფუძველზე უნდა გამყარებულიყო ქართული სახელმწიფოებრიობა? კი, გამოაცხადეთ ერთია, მაგრამ უნდა გქონდეს რაღაც საფუძველი, რაღაც ეკონომიური საფუძველი. ამისთვის აუცილებელი იყო იმ სახელმწიფო ქონების პრივატიზება, განსახელმწიფოებრიობა. იქ იყო საუბარი საარჩევო საზოგადოებებს უნდა გადასცენოთ, უნდა შექმნილიყო საარჩევო საზოგადოებები. ესენი აღმოსავლეთ ევროპის, ყოფილი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, რომლებიც თანდათან გადავიდნენ ასე ვთქვათ კაპიტალისტურ რელსებზე, ეს განხორციელდა, ამათ ახალი არაფერი არ მოუვა. ეს ცნობილი პრაქტიკა იყო. მაგრამ აი სამწუხაროდ ეს უკვე ვერ მოხერხდა, არ მისცეს ამის საშუალება. უპირველეს ყოვლისა უნდა ჩატარდეს საქართველოს ეროვნული სიმდიდრის ინვენტარიზაცია. მოხდეს მისი სწორი ეკონომიკური შეფასება, რაც განსაზღვრავს სახელმწიფო ქონების რა ნაწილი, რა სფეროები და როგორი თანმიმდევრობით გადაეცეს კერძო სექტორს. პრივატიზაციასთან ერთად უნდა გატარდეს ბიუჯეტური დეფიციტის აღმოფხვრის მკაცრი ზომები და კრედიტის შეზღუდვა, თავისუფალ ფაზებზე გადასვლა და საზოგადოებრივი ინვესტიციების მოზიდვა. ყოველივე ეს კი წარმოადგენს ეკონომიკის გაჯანსაღების ერთადერთ წინაპირობას. სწორედ გამსახურდიამ ძალიან კარგად ისოდა, რომ ქვეყანა ვერ განვითარდებოდა, ქვეყანა წინ ვერ წავიდოდა, ვერც პოლიტიკური, ვერც სოციალური და ვერც დემოკრატიის თვალსაზრისით, თუ ქვეყანას არ ექნებოდა ჩემოკარგო ძლავრი ეკონომიკური საფუძვლები. იმიტომ ეკონომიკა განსაზღვრავს პოლიტიკას. ეკონომიკა პოლიტიკის განსაზღვრელია და მიღებულია და ცნობილი აქსიომა არის. ამიტომ თუ საქართველოში არ იქნებოდა აი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, აი ეს გახლავთ, ესე იგი აქ სწორედ მომენტი, აუცილებლად უნდა შექმნილიყო საშუალო ფენა. საშუალო ფენა, რომელიც სამწუხაროდ დღესაც არ არსებობს. თუ არ იქნა საშუალო ფენა ქვეყანაში და ვერ განვითარდა საშუალო ფენა, ქვეყანა ვერ განვითარდება. საშუალო ფენა ნიშნავს იმას, რომ შენი მრეწველობა უნდა ქონდეს, შენი მრეწველობა უნდა განავითარო, შენ სუბუქი მრეწველობის ის წავიდოდი ჩვენ ალბათ, თორემ ახლა ტექნიკა და ტანკშენებლები საქართველოში იმდენად ვერ განვითარდებოდა. კვების მრეწველობა განვითარდებოდა საქართველოში, ვერ განვითარებული იყო. და ეს ხო შეუწყობდა ბუნებრივია ეროვნული ბურჟუაზიის წარმოშობას. ეროვნული ბურჟუაზიის წარმოშობას, რომლის პოლიტიკა მიმართული იქნებოდა თავის ქვეყნისათვის. თავის ქვეყნისათვის. აი ეს იქნებოდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი საქართველოს პოლიტიკურ და ეკონომიკურ ცხოვრებაში. 1991 წლის 9 აგვისტოს საქართველოს უზენაესმა საბჭომ მიწის პრივატიზაციის შესახებ კანონი მიიღო, რომელიც მოქმედებაში 1 ოქტომბერს უნდა შესულიყო. კომუნისტურმა სამეურნეო ელიტამ დაინახა, რომ ის მხრიე წყალში თევზს ვეღარ დაიჭერდა. ამდენად ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში კიდევ ერთი გავლენიანი და ფინანსურად უზრუნველყოფილი ფენა ჩაება. მე მაინც ამას ვიკავშირებ ყველაფერს. თუ უკვე აქ მათ დაინახეს, რომ იურიდიულად ეს სახელმწიფო ქონება მოსახლეობაზე უნდა გადანაწილებულიყო, რომლის ნაწილი თვითონაც იყო, მათაც არის, რა თქმა უნდა, ყველა სერგები. მაგრამ არა იმ დოზით მიიღებენ, რა დოზით მათაც მათ ეს სურდა.
Da, ai ac mohta sorod, ai maxus să stiga un plan, ce? Și ați bada un cu da, ori cum e? Ce mara, ori cum e, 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 ori cum e,